და ჩვენ პირველი სტუმარია გიორგი ცაგარეიშვილი, ფრაქცია ქართული ოცნების თავმჯდომარის პირველი მოადგილე. მოგესალმებით ბატონ გიორგი, გმადლობთ გადაცემაში მონაწილეობისათვის. ჩალისფასი შანტაჟის მცდელობა და ევროკავშირში ინტეგრაციის პროცესის იარაღად გამოყენება, ასეთია რეზოლუციის მიღებიდან მეორე დღე შეფასებების ლაიტმოტივი ხელისუფლებისგან. ძალიან მწვავე მომავალს სახავს ოპოზიცია. როგორ ხედავთ დღეს თქვენ, რა მიზანს ემსახურებოდა ევროპარლამენტის ეს კონკრეტული დოკუმენტი და რამდენად აზიანებს ჩვენს ქვეყანასა და ევროკავშირს შორის არსებულ ურთიერთობას დღეს შექმნილი ვითარება? კი ბატონო, ნებამი მოძეთ და ცოტა წინა ისტორიას შევეხო, რომ იცოდეს თქვენმა მაყურებელმა და მსმენელმა. ეს იყო ფაქტიურად ბოლო სესიაზე ამ მოწვევის, ევროპის პარლამენტის ბოლო სესიაზე მიღებული გადაწყვეტილება და ნაციონალურ მოძრაობამ თავისი ლობისტების, თავისი მხარდაჭერების ევროპარლამენტში საშუალებით ყველაფერი გააკეთა იმისთვის, რომ ამგვარი შინაარსის რეზოლუცია მიიღო ევროპარლამენტს. რამდენიმე ჯერზე ეს წინა წლებშიც მოახერხეს ნაციონალური მოძრაობის წევრებმა, მათმა ლობისტებმა და მხარდამჭერებმა ევროპარლამენტში. ჩვენ ვიხილეთ ევროპარლამენტის სტუმათა დარბაზში, საპატიო სტუმრების ლოჟაში გვარამიაც ჩაბძანებული და მე ვფიქრობ ძალიან ბევრი ადამიანისთვის ჩვენს ქვეყანაში, არა მხოლოდ ქართულ პოლიტიკაში, არამედ ჩვენს ქვეყანაში ეს თავზარდამცემი სურათი იყო ნამდვილად, ყოველ შემთხვევაში ჩემთვის ნამდვილად ასე იყო. ვერაფრით ვერ წარმოვიდგენდი, რომ აი ესეთი ადამიანები ასე თავისუფლად შებრძანდებოდნენ ევროპარლამენტის სტუმათა დარბაზში და მიიღებდნენ ფაქტიურად მონაწილეობას ამ რეზოლუციის შემუშავებაში, შემდეგ გატანაში და ამ ბატონის და სხვების გამოყენებით, ასე ვთქვათ, შეიძლება ასეც ვთქვათ, ევროპარლამენტარები აი ნიშნის მოგებით, აი დილის საათებში სხდომამდე და წინადღით ნიშნის მოგებით ესაუბრებოდნენ ქართულ საზოგადოებას, სადაც ხაზგასმული იყო, რომ კონკრეტულად ამ პიროვნების უფლებები თურმე ჩვენ შეგვილახავს და თქვენ იცით სტრასბურგის გადაწყვეტილება კონკრეტულად გვარამია საქმესთან დაკავშირებით, წარმოებაშიც არ მიიღო სტრასბურგმა მისი საჩივარი, რომ თურმე ჩვენ და ეს მერამდენეთ გაისმა ამ სტუმათა დარბაზში ვდევნით სააკაშვილს, მას პატიმრობაში ვამყოფებთ პოლიტიკური მიზნებით და იგი ფაქტიურად მათი შეხედულებით არის პოლიტიკური პატიმარი და ეს მათი დღევანდელი რეზოლუცია ამითიც ბჭყალებში დამშვენდა. ეს იყო გვირგვინი ამ პოლიტიკური რეზოლუციის. ვერაფრით ამას გვერდი ვერ აუარეს, იმიტომ რომ დაკვეთაა ესეთი. ლობისტები მუშაობენ, კეზერაშვილი მუშაობს, აქედან წაღებულ ევროპაში ნაძარც ფულს უხვად ხარჯავენ, მოიმრავლეს, შემოიმტკიცეს თავისი გულშემატკივრები, მათ შორის ევროპარლამენტშიც, და გამოაცხეს ესეთი გაუგონარი რეზოლუცია. და მე ვფიქრობ, ამ რეზოლუციამ ძალიან ბევრ სხვათა შორის აქაურ ჩვენ მოწინააღმდეგეს და პოლიტიკურ ოპონენტს იმგვარი რაღაცა მოსაზრებების გამოთქმის საშუალება მისცა, რამაც ევროპარლამენტის რეზოლუცია რაღაცა ერთგვარ სადამსჯელო ინსტრუმენტად აქცია და უფრო მეცაც გეტყვით. ძალიან ბევრ ადამიანს სხვა პარალელებიც გაუჩნდა ან სხვა მაგალითებიც ამოუტევტივდა თავში. თქვენ ხომ არ გახსენდებათ, რომელი ჩვენი მეზობელი აშანტაჟებდა პირდაპირ ამ სიტყვის მნიშვნელობით საქართველოს თავისუფალი უვიზო მიმოსვლით ამ უკანასკნელი ათწლეულების მანძილზე? შემთხვევით ეს რუსეთის ფედერაცია ხო არისო ან ამხანაგი პუტინი ხო არისო? გახსოვთ რამდენჯერმე რუსეთის ფედერაციამ გააუქმა უვიზო მიმოსვლა საქართველოს მოქალაქეებისთვის რუსეთის ფედერაციაში, შემდეგ ისევ დაუშვა, შემდეგ ისევ გააუქმა, რამდენჯერმე გააკეთა ეს? და ეს ინსტრუმენტი საქართველოზე, მის სუვერენიტეტზე, მის თავისუფალ ნებაზე ზეწოლის უმძლავრეს ინსტრუმენტად იყო გამოყენებული ყოველთვის რუსეთის ფედერაციის მხრიდან. და მე არ მინდა წარმოვიდგინო, რომ ადამიანები დავასრულებ, რომ ადამიანები პუტინის მიმბაძველობით არიან ახლა დაკავებულები, ან აქ, ან ევროპაში,
და აპირებენ იმ რაღაცა მახინჯი გაყვალული გზით იარონ და უკვე ახალი ეტაპი დაიწყონ, თუ ახალი რაღაც ათულის წერტილი დაიწყონ იმისა, რომ მოდით ახლა ჩვენ გამოვიყენოთ ვიზებთან თუ თავისუფალ უვიზო მიმოსვლას დაკავშირებული შანტაჟის ელემენტები, მათ შორის სუვერენულ დამოუკიდებლობას. მიზანი რა შეიძლება იყოს ამ ყველაფრით? მაგალითად, პრემიერმა დღეს აღნიშნა, რომ ერთ-ერთი მიზანი ეს არის ხელოვნურად მღელვარების გამოწვევა და ხელისუფლების შეცვლა. აი ამ რისკებს რითი აზღვევს დღეს საქართველოს? რა თქმა უნდა მიზანი ეს არის. რა თქმა უნდა, მთელი ამ ორომტრიალის მიზანიც ეს არის და მინდა გითხრათ, რომ ეს არ დაწყებულა არც ამ კანონთან დაკავშირებით, თუ კანონ პროექტთან ჯერჯერობით დაკავშირებით. არც გასულ წელს დაიწყო ეს ყველაფერი იმ წინამძღოლობასთან დაკავშირებით. მე ვფიქრობ, ეს ყველაფერი დაიწყო 2012 წლის 1 ოქტომბრიდან. როცა უამრავი არასამთავრობო ორგანიზაცია, არა ყველა ბუნებრივია, მაგრამ ყველაზე უფრო გავლენიანი არასამთავრობო ორგანიზაციები, რომლებიც პირდაპირ ამ სიტყვის მნიშვნელობით 2000-იან წლებში, იმ 9 წლიანი მართლობის პერიოდში ჯიბეში ეშდა ნაციონალურ მოძრაობას, ჩაუდგა ხილულ თუ უხილა ოპოზიციაში საქართველოს და მის ხელისუფლებას, რომელმაც არჩევნების გზით მოაშორა ამ ქვეყანას ის უბედურება, რასაც მიხეილ სააკაშვილი და ნაციონალური მოძრაობა ერქვა. და ის კავშირები, რომლებიც მაშინდელ ხელისუფლების უმაღლეს თანამდებობის პირებს, პოლიტიკურ თანამდებობის პირებს ჰქონდათ თავის დასავლელ კოლეგებთან, აი ეს კავშირები გამყარებული შემდეგ ამ ადამიანებმა, რომლებიც გადაბარგდნენ სამთავრობო დაწესებულებებიდან არასამთავრობო ორგანიზაციებში 1 ოქტომბრიდან მოყოლებული, გადაიტანეს იქ ეს კავშირები, გააცოცხლეს ეს კავშირები, გაამყარეს ეს კავშირები და ეს კავშირები ქვეყნის წინსვლისთვის კი არ იყო გამოყენებული ამ თითქმის 12 წლიანი პერიოდისთვის. შიდა ურთიერთობების გაჯანსაღებისთვის კი არ იყო გამოყენებული ამ 12 წლის მანძილზე. არამედ გამოყენებული იყო იმისთვის, რომ არასამთავრობო ორგანიზაციათა დიდი ნაწილი პირდაპირ ოპოზიციაში ჩასდგომოდა აშკარად და დაუფარავად საქართველოს ხელისუფლებას. ადამიანებმა დროებითი გარდამავალი მთავრობის შექმნის სურვილიც კი გამოხატეს, თქვენ წარმოიდგინეთ. მაშინ სად არის აქ სამოქალაქო აქტივიზმისთვის დარჩენილი ადგილი, ან არასამთავრობო მუშაობისთვის დარჩენილი ველი? სად არის აქ, როცა ზღვარია წაშლილი, როცა ნაციონალური მოძრაობის ლიდერები ახლა გვევლინებიან ძალიან ბევრი არასამთავრობო ორგანიზაციის ლიდერებად და დამფუძნებლებად, და მათ შორის წაშლილია ყველანაირი ზღვარი, და ზოგიერთი პარტია სოკოებივით ქმნის არასამთავრობო ორგანიზაციებს და შემოაქვს შავი ფული ქვეყანაში იმისთვის, რომ პირდაპირ ამ სიტყვის მნიშვნელობით გადაკიდოს საქართველოს მოქალაქეები ურთიერთთან, და ასეთი უამრავი მაგალითი შეგვიძლია მოვიყვანოთ. და ვის უკვირს, რომ საქართველოს ხელისუფლებაში ფოთავს ამასთან დაკავშირებით, და ვის უკვირს ის, რომ ამგვარი ბინძური ფულის და საშუალებების ფულა, უზარმაზარი მატერიალური საშუალებების ფარული ტრიალი საქართველოს პოლიტიკაში ჩვენ გვინდა აგვძალოთ? ვის უკვირს ეს და რატომ უკვირთ? თქვენ ხო იცით ძალიან კარგად, რომ შესაბამისი კანონმდებლობით ქართულ პარტიული საქმიანობის დაფინანსება ქართულ პოლიტიკაში უცხოეთიდან არის იმპერატიულად აკრძალული, და ეს აკრძალვა ჩვენ არ შემოგვიღია. ეს ჯერ კიდევ შევარნაძის პერიოდიდან დევს შესაბამის კანონმდებლობაში, და ადამიანებმა იპოვეს მოკლე გზა ასეთი აქტიურობისთვის, შექმნეს ფარული ქსელი არასამთავრობო ორგანიზაციების, ან შექმნილში უკვე დააპორტირეს თავისი ლიდერები და დაიწყეს, რა თქმა უნდა, ფარული ბრძოლა იმისთვის, რომ ხელისუფლებაში მობრუნდნენ, და ამისთვის იყენებენ უამრავ დაფინანსებას, გაუმჭირვალე დაფინანსებას. დიახ, როდესაც თქვენ გაუმჭირვალე თამაშის წესების დადგენა გვინდა, მეტი არაფერი არ გვინდა. კი ბატონო, მაგრამ ამ მიზანს გვინდა ისეთივე თამაშის წესები, როგორიც არის ბიზნესში, ისეთივე თამაშის წესები, როგორც არის საჯარო სამსახურებში და ბიუროკრატიაში, სამოქალაქო. გასაგებია ბატონკია, მაგრამ ისეთი თამაშის წესები, როგორც მედიაშია, აი თქვენ იმედი, ტელეკომპანია იმედი, რომელიც ბიუჯეტი არის გამჭირვალე, ხომ ხართ ვალდებული გამჭირვალე გადააქციოთ თქვენი ბიუჯეტი და გამჭირვალეთ ხარჯოთ ეს თანხები? და მაშინ რატომ აქ გვარს დასახელს არ დავასახელებ ეხლა თუ ვინაობას იმ ტელეკომპანიისას? რატომ აქ ერთ-ერთ ტელეკომპანიას
რატომ არ აქვს უფრო სწორედ იმის ვალდებულება, რომ უზარმაზარ დაფინანსებას როცა მიიღებს, თქვას, საიდან მიიღო და რა მიზნით მიიღო ეს დაფინანსება. ზედმეტ გადასახადს ვაკისრებთ ვინმეს, ვინმეს ჯიბეში ხელს უყოვთ. რამე დამატებით საფინანსო საგადასახადო ვალდებულებას ვაკისრებთ ვინმეს, რითი განსხვავდება რომელიმე ტელეკომპანია თქვენგან? Რა პრეფერენციებია ის? თქვენ ანგარიშვალდებული ხართ საქართველოს ბიუჯეტის წინაშე. რატო არ არის კონკრეტული ტელეკომპანია ასევე ვალდებული სახელმწიფო ბიუჯეტის წინაშე და საგადასახადო დაწესებულებების წინაშე? რა განსხვავებაა თქვენსა და მათ შორის? ვინმე მამიხსნას? იმიტომ რომ თქვენ ხელს არაფათურებთ რაღაცა ფონდების ჯიბეში და შავათ არ შემოგაქვთ ფული? ამას არაკეთებთ თქვენ და ვინც აკეთებს ამას, იმან უნდა გააგრძელოს ამის კეთება? ეს არის დედაზრი ამ ყველაფრის? რა არის ამაში განსაცვიფრებელი? გასაგებია, მაგრამ როდესაც თქვენ ამბობთ, რომ კანონს აქვს თავისი გაცხადებული მიზანი და ამ კანონის ინიციატივას მოყვება ასეთი რეაქციები ქვეყნის ფარგლებს გარეთ, განსაკუთრებით როგორიც არის ევროკავშირთან მიღწეული სიკეთე, როდესაც ევროპარლამენტის რეზოლუციით ფაქტობრივად სასწორზე დგება აი ამ კანონის მიზნობრიობა და ეს სიკეთე, როგორ ფიქრობთ, ეს რა განწყობებს გააჩენ საზოგადოებაში? გთხოვთ ძალიან მოკლედ მიფასოთ და უნდა დავასრულოთ. კი ბატონო, მე გეტყვით მოკლედ. მე ძალიან არ მიყვარს ორმაგი ბუღალტერია. მეზიზღება ორმაგი ბუღალტერია საერთოდ. და სახელმწიფო საქმეებში ორმაგი ბუღალტერია არის სახელმწიფოს განადგურების, დაშლის, მოსპობის წინაპირობა. არ მიყვარს ძალიან. რა შეიძლება შეერთებულ შტატებში, ევროკავშირის სივრცეში, ის უნდა შეიძლებოდეს საქართველოსში. რა მათი მოქალაქეებისთვის არის საუკეთესო? თუ ჩვენ იქეთკენ ევროატლანტიკური სივრცისკენ მივისწრაფით, მაშინ ჩვენი მოქალაქეებისთვისაც ეს საუკეთესო უნდა იყოს. თუ შეიძლება საფრანგეთში, სლოვაკეთში, ავსტრალიაში, შეერთებულ შტატებში, სხვაგან 27-ვე ევროკავშირის წევრ ქვეყანაში ის შესაძლებელი უნდა იყოს კანდიდატ ქვეყანაში მისი მოქალაქეებისთვის საქართველოსში. დიდი მადლობა. მადლობთ ბატონო. და ორმაგი ბუღალტერი არის დამღუპველი. თქვენთვის შეიძლება, ჩემთვის არ შეიძლება. ან ჩემთვის შეიძლება, თქვენთვის არ შეიძლება. არ გამორიცხულია. ესე წარმოუდგენელია. ჩამოყალიბება ურთიერთობების და გამჭირვალე მით უმეტეს ურთიერთობების ქვეყნის შიგნით. ძალიან დიდი მადლობა. ის შესაძლებელია ჩემთვის. ეს უნდა გაიგოს უყველამ, მათ შორის ჩვენმა ძვირფასმა პარტნიორებმა და მათ შორის იმ ევროპარლამენტარებმა, რომელსაც ხატათ თვისათ ამ ქვეყანაში საქართველოს თავისუფლება და დემოკრატია კი არ ყავთ გადაქცეული, არამედ სააკაშვილი. გმადლობთ ბატონკია, უნდა დავა. ხარ გამოა ესე, უნდა ჩამოყალიბდნენ. დიდი მადლობა. რა რა ურჩევნიათ? ქვეყანა თავის პოლიტიკური პარტიებით თუ ერთი ვიგინდარა კრიმინალი ადამიანი, რომელმაც სული ამოხადა ამ ქვეყანას? ძალიან დიდი მადლობა.